ხორავას ქუჩაზე მოზარდების მკვლელობის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენი დაცვის მხარემ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა. დაცვის მხარე მოსამართლის განაჩენს მკვლელობის მცდელობის ნაწილში არ ეთანხმება და მიიჩნევს, რომ გჯ სისხლის სამართლის კოდექსის სხვა მუხლით უნდა იყოს მსჯავრდებული. ამასთან სააპელაციო სარჩელი შეიტანა მეორე მსჯავრდებულის ადვოკატმა ინგა შარაშენიძემაც. შარაშენიძის დაცვის ქვეშ მყოფი გბ მსჯავრი ლევან დადუნაშვილის განზრახ მკვლელობისთვის დაედო. გასაჩივრდა გადაწყვეტილება პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ მიღებული განაჩენი. რა თქმა უნდა, დაცხარი არ ვეთანხმებით იმ გარემოებას, რომ ეს არ ყოფილა განზრახ მკვლელობის მცდელობა, ეს იყო აუცილებელი მოგერიების ფარგლებს გადაცილება. სასამართლოში გამოკვლეული არცერთი მტკიცებულებით არ დადასტურებულა, რომ ჩემი დაცვის ქვეშ მყოფმა ჩაედინა განზრახ მკვლელობის მცდელობა. შესაბამისად, არ ვეთანხმებით აღნიშნულ განაჩენს და გავასაჩივრებ მდგომ ინსტანციაში, სააპელაციო სასამართლოში და ველოდებით შედეგს.